სათფური თბება, თუ არ თბება, გიყენიათ გამწოვი დიდი თუ პატარა, არ აქვს მნიშვნელობა, სათფური უნდა განიავდეს და უნდა მოხდეს ჰაერის ცირკულაცია თელს მის მიდამოში, აი აქ, რომ არ მოხდეს ჰაერის დაგუბება და შემდგომ კარგად არ გამოიზამთრონ მავნებელ დაავადებებმა და არ გაიღვიძონ ერთბაშად გაზაფხულის პირველ ტალღაზე. თქვენთან ვიყავი მე. გამოიწერეთ თქვენი YouTube-ა, ჩვენი YouTube არხი უკაცრავად. გამოიწერეთ ჩვენი Instagram გვერდი, დაწერეთ კომენტარები და ჩვენ რა თქმა უნდა შევესწებით, რომ ყველა კითხვაზე გაგცეთ პასუხი.